signali. Mas amito uzakhien kukushkas. Kirkada lapatkit gaaketes Romanovis dros, Mikhail Romanovma daasa. Drota ganmavlobashi mere 67 წლიდან შემოვიდნენ ეს ელმავლები და იმის შემდეგ დადიან. ცნობილი ფაქტია, რომ კუკუშკას მინიჭებული აქვს საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსი. ის ძალიან მნიშვნელოვან როლს ასრულებს როგორც ქართველ, ასევე უცხო ტურისტების, ასე ვთქვათ, გადაადგილებაში ბორჯომიდან ბაკურიანის მიმართულებით. იმის საათი წელია და შევეჩვიე. სახალისო აქვს, კარგი სამსახური არის.